ჩვენ ვიმყოფებით სოფელ მერეთში და ძალიან დიდი სურვილი გვაქვს გავესაუბროთ ამ სოფლის ქალბატონებს, რომლებიც არიან ძირითადი მამოძრავებელი ძალა საოჯახო მეურნეობაში. Ჩვენი მიზანია საოჯახო მეურნეობებს ჰქონდეს სტატუსი, მიენიჭო სტატუსი, იგი გათანაბრებული იყოს სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივებთან და შესაძლებლობა ჰქონდეს ყველა საოჯახოს მეურნეობას, რომ მიიღოს მონაწილეობა სახელმწიფო პროგრამებში. Ჩვენ გვაინტერესებს, რას ფიქრობენ ქალბატონები ამ თემასთან დაკავშირებით და ზოგადად ქალის თვალით დანახული მერეთი უნდა გაგაცნოთ. მოგესალმებით. Minda, ყველა ჩაერთოთ აბსოლუტურად, იმიტომ რომ თქვენს აზრს ჩვენთვის აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. Მე როგორც გითხარით, ჩვენ მუშაობთ საოჯახო მეურნეობების სტატუსის განსაზღვრაზე და ეს იმას ნიშნავს, რომ ქვეყანაში, სადაც 75% ფერმერული მეურნეობების, ეს არის საოჯახო მეურნეობები, ის უნდა იყოს ძლიერი და მყარად მდგარი ფეხზე. Ეხა მითხარით, თქვენ სოფელში თუ არის კოოპერატივები, სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივები? არ არის, ხო? და სამაგიეროდ არის საოჯახო მეურნეობები, ხომ ასეა? ყველა საოჯახო მეურნეობები. ძირითადად რა მიმართულებით მუშაობს თქვენი მეურნეობები? Da, riti hart, zita da da sa kvebule. Bari, hili. Hehili. Hehili. Hehili da? Bosneul. Ojahis, pis alba da sa kmaria, i vas ne mesa kon. Ho, mesa kon leoba. Mesa kon leoba. Epsi celia uba, mesa kon leoba. Da, ez mskhil pekhar kosani tu? Mskhil pekhar. Da, მიღებული რძით რას აკეთებ? მიღებული რძით ყველს ვიღებ. Bebos ყველს ასე. Karaks vazarmoeb, naduvi khajo qolatus. Da, realizatsias sadaketeb. Realizatsia ziritadat adgilobrim mosakhleobashi iqideba da aris kidem golshi chabareba. Bazarshi. Aikha tkveni azri maintereseps. Tkven rom kkondet statusi monichebuli rogorc saujakho meurneoba da shegezlot sakhmtsipo programebshi monatsiloobis migeba. Იქნებოდით თუ არა თანახმა ამ შემოთავაზებას? კი, როგორ არ იქნებოდით თანახმა, იქ უფრო მეტად სასარგებლო იქნებოდა ჩემთვის და რა თქმა უნდა სახელმწიფოსთვისაც. Მეც დამასაქმებით რო ხელს მოგიწერით. თავისთავად, თავისთავად. აქვე მინდა გაგანდოთ ჩვენი შეთავაზება, ჩემო კარგებო. ჩვენ ეს საკითხი უკვე დაყენებული გვაქვს საქართველოს პარლამენტის წინაშე და კატეგორიულად გვაქვს ჩადებული ესეთი დათქმა. Საოჯახო მეურნეობას უნდა მიენიჭო სტატუსი, მაგრამ სტატუსი არ უნდა ნიშნავდეს საოჯახო მეურნეობებზე საგადასახადო ვალდებულების თავს მოხვევას. პირიქით, საოჯახო მეურნეობებს უნდა მიეცეს იმის საშუალება, რომ გაძლიერდეს. აი თქვენაირი რომ იქნება მერეთში კიდე სხვა, რომელიც მესაქონლეობას მისდევს და თქვენ რო გექნებათ ჭარბი რძე და რძისგან წარმოებული ჭარბი პროდუქცია, ამ შემთხვევაში თქვენ ავტომატურად უნდა გაერთიანდეთ, კოოპერირება გააკეთოთ და შექმნათ. მე მგონი ჩვენი აზრი ერთმანეთს ემთხვევა და მე ეს ძალიან მახარებს. აი როგორია მერეთი თქვენი თვალით? ძალიან კარგი. ძალიან საუკეთესო სოფელია ყველა. ერთადერთი საზღვრის პირას ვარ. ეს ბაფერფეთი რომ ხან სროლები ხო დანარჩენები? წყალი გვაქვს, მდინარეები გვაქვს, მოსავალი გვაქვს. ვერტალიოტმა გადაიფრინაო. ეს ვერტალიოტის გადაფრენა ყოველთვის ჩვენთვის გასაოცარი აღარ არის. და ყველაფერი გვაქვს, ძალიან კარგი. ჩვენ მივეჭვიეთ ყველა. ძალიან კარგი. აი, ცოტა ხელი შევლება კიდევ გჭირდება. თქვათ ამ უფრო მეტად რომ დაიხვეწოს ჩვენი პროდუქციის გამო, რომ ვთქვათ, გასაღება უფრო მეტი გქონდეს, უფრო გაფართოვებული პროგრამებში რო ჩავერთოთ, ან დაბაკურსეტიანის ეს ხიდო გაფართოვება არის თუ არა თქვენი სოფლიდან ვინმე რომელმაც სახელმწიფო პროგრამაში მიიღო მონაწილეობა თუნდაც იგივე ბაღის გაშენებაში? Tu gaqt es informatsia. Baghis gashenebashi ikhrebian, magram chven aris. Rogor ara chema shvilma im khala baghi gaashena Zaridze Aleksandrem. Zalian mag programashia chartuli, mekhilobis imashia chartuli da zalian dido hektarze, 15 hektarzia gashenebuli es akhali shpalis khili.
ძალიან ჩემი შვილი ზარიძე ალექსანდრია გაწევრიანებული მაგ ძალიან მიხარია, ძალიან მიხარია, იმიტომ რომ სახელმწიფო პროგრამები საკმაოდ კარგია სოფლის მეურნეობის განვითარების მიმართულებით და თუ კი თქვენ ჩართულები ხართ, თქვენი წარმომადგენელი მაინც ჩართულია და თქვენც უნდა ყველამ დაისაჯოს. თბილისში ცხოვრობ ჩემი შვილი ზარიძე ალექსანდრა, მაგრამ თბილისიდან აქ მოდის ულის და ულის თავის პაპისეულ იმებს ადგილებს კი ძალიან კარგი და ჩართულია სახელმწიფო და ფერმერი ირინე ფოველიშვილთან ერთად. ჩვენ უკვე ვთქვით, რომ ვერტფრენს გადაფრენა ჩვენთვის არ არის პრობლემა. არა გაქვთ ეს დისკომფორტი, რომ თქვენ სიახლოვეს საუკუნოს? არა არის, მაგრამ აი ახალი არ არის და თითქოს შეგუებადია უკვე ყველაფერი, თორე პრობლემა როგორ არ არის. არა გაქვთ ხასიქით არსებულ ახლოს მოდით რა, მე ხო ვერ ვივლი. მოდი, მოდი, ახლოს მოდი. არავითარ, ჯერჯერობით არავითარ. მე ვფიქრობ, რომ თქვენ ხართ გმირები, რომლე მიუხედავად იმისა, რომ ყურიზირშია ოკუპანტი ჯარი და ქვეყანა, თქვენ მაინც ატოვებთ თქვენს ბუდეს და თქვენს სოფელს. ლაპარაკო, ჩემ მამოიდა იმას, ვინდა მატომილებს. აი ესა, ესა. და მე ვერ მივესალმები. კი, რო სხვაგან ყოველას რო გონია, რო სხვაგან უკეთესად იცხოვრებს, მე ეს ვერ დამიჯერებია. მე რამდენადაც ვიცი, ახალგაზრდა ფერმერული ფერმერი ხარ და საოჯახო მეურნეობა. კი, მოიცე ერთი წუთი ის გავ. გამეცა, გავეცნოთ ერთმანეთს, მითხარი. ვარ მერეთში მცხოვრები, დემნილი ცხინვალიდან. გიული ოქროკვერცხოვი. მყავს ძიწილებს, ვეწევი მეფრინველეობას, საოჯახო მეფრინველეობას. სამომავლოდ მომავალში მინდა ცოტა მრავალ ის გავხატო. უფრო გაზარდა ხო შენი მეურნეობა? ინკუბატორი თუ გაქვს? კი, არ მაქვს და ე მაგ ინკუბატორით მინდა ჯერ დავიწყო ეგ ყველაფერი და მე ჩემთვის ამდენად ცნობილია სახელმწიფო პროგრამა არის სწორედ ინკუბატორების მოწყობის და ასეთი მეფრინველეობის განვითარების ხელშეწყობისთვის და აუცილებლად ჩახედეთ, ეს არის ეკონომიკის სამინისტროს და სოფლის მეურნეობის სამინისტროს პროექტების მართვის აგენტოებს აქვს გამოცხადებული და მიაქციეთ ყურადღება და ჩვენი სხვით თუ რამე გექნებათ დახმარების გაწევა საჭიროება, მე დაგიტოვებ ჩემს სავიზიტო ბარას და აუცილებლად შემიხმენთ. ისე ქალბატონებო, კი, მე გითხარით, რომ ვარ ტელეკომპანია ახალის წარმომადგენელი, მაგრამ არ მithkავს თავარი. მე ვარ ფერმერ ქალთა ასოციაციის თავმჯდომარე და ამიტომ ქალები ჩემთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. და ბევრი კეთილი საქმე გაგაკეთეთ. კეთილი საქმე და ბევრი საქმე რომ გავაკეთოთ, ერთად უნდა ვიყოთ. არ უნდა მოგერიდოთ, არც პრობლემის თქმა და არც იმის მოთხოვნა, რაც თქვენი სოფლისთვის საჭიროა. აი მითხარით, რა ჭირდება ამ სოფელს? ერთი გავიგე, ეს ის ქველი რომ ამუშავდეს და ჩვენ რასაც ფიქრობთ ამას ჩვენ გავაჟღერებთ და ვიბრძოლებთ, რომ მივიტანოთ ბოლომდე ეს საქმე. ამ შემთხვევაში უკვე სოფელს არა მარტო ერთი საინტერესო ობიექტი გაუჩნდება, სადაც შესაძლებელი იქნება ბაცხლეულის დაბქვა, არამედ ეს როგორც ისტორიული ძეგლი იქნება ერთი საინტერესო ადგილი ტურისტებისთვის. ხო, დღეს შეფერხებულია ტურისტების გადმოსვლა, მაგრამ ხალხო ყველაფერი კარგად იქნება. ამიტომ ეს საქმე უნდა დაიწყოთ. კიდე რა გინდათ რომ გაკეთდეს? გავიგეთ რომ სტადიონია, მოსაწყობი არის ტერიტორია, მაგრამ რეკონსტრუქცია ჭირდება. სხვას რას ისურვებდით? ისურვებდით რომ ბაღის მომლელი წამლები აი ცოტა გააიაფონ. ეს ბაღის შესაწამლი პრეპარატები. აი ეს გაგვი იაფონ ცოტა, იმიტომ რომ ორმაგი გახდა ეს პრეპარატების ფასი. ხო, და ძალიან გვინდა რომ გაგვიაფონ ცოტა, რომ ბაღებს კარგად მოუვაროთ. ეს სერიოზული პრობლემა და ამავე დროს მე ვიტყოდი, რომ აუცილებლად უნდა გაკონტროლდეს ხარისხი. დიახ, დიახ, ხარისხი. ეგ არის მთავარი. ახალგაზრდას რა პრობლემა გაქვს ისეს მითხარი? თავი ისეთი არაფერი. ის რეალიზაცია ხომ არ გეჭირს ფრინველის? არა, მომხმარებელიც კმაყოფილია. წიწილად შეხამდე წიწილას ვყიდულობ ერთი დღისას და ვზდი. აჰა. ერთი თვიდან ორი თვიდან გათმევსაც ეგრე შრობ.
Realizația armei, este mara, de la Odenova, care o matelde, baro, imas, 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 Operativul ideea unde am avut acest cuenca. Cuentul am azgadat, pot tu mugrov de bitim de nicali, rațac barisia cooperativul este asta puțin neblat, si am un nebit, ce am avut cuenca neblat, ce zle bișe mușave, basakit, hebi sora, da, e neba, ola pe și mugrov mare, bita ca va ketot. Tu ga cu ideea rogori cooperativul kindat. Ideea bizarie am bevriat. Sa sa tvorke, sa sa tvorme urne oba, ikne batu. Beori ramiska, ete baš. Et si tu, ceamu halibdit, tam i kao še dikta. Et kentan, ceamu valante. Internet, ho gakt. Amitom isar geblet, internetit, nahet, ra programe biega, mu tschade bulde, damerc monetro, nam dulat, tagat geblet. Esaris arda dar da, economici sa ministros proiecte bismatui sa agentu da, soplis meonu. Beuri nici eri baușuia, beuri kargi baușuia da, ara aktivi șesat zlevle baro baușuia ba, rame istavlun da, rame caițion zin, ara nairi șansi ara akta, ara akta zog, mitumete sehla, zog ma tvilișii ataros, zog ma gorșii ataros, rame pehbuti aci daoba, cekua, Mitumeta, Zalian Didi, Goris Raionica, sportul mi m-a tulit, a fost baza, a fost baza, sportul i ca tot, ce cu abau, saraperi, a chiar iscola și magram, gravitia e timazeit, e pneva, e seti, e dau divat, bau și ce mi patradam, au smagram, schwabau și ari sim de ni bau și nu are acces, a se devrubata verdadia. Pasiania, hoi. Pasiania, ok. Ai esare, nu știu, Lovani, stres gadaul li baușe biarie. Promesat seriozul activ de bau, că reabilitații sunt scoară, ar fi reabilitații sunt. Amit om ovul tu sunt ambul. Cargia, scoas rova pasept, da, godiaro e zgmiroba, da, ai cuen, harsul cert, Ucraina, da, ești sutit arșe momi brunde baina, dat om va kete, da, pirikit, unda gava kete. Magram, ar da vi vi scot cueni sa cutari, ar da vi vi scot o cema vaușevma, uprot adre gamuța de se stresi, ca să stresi Ucraina ganiți, da, rode sa cuen mat șuile bizgulistuis, va kete, sa reabilitație, organizebebs, cuen vaușevze sunt da vizrunot, cuen stres gadat anil baușepseț unda vizrunota cemi megobri sitrebi unda gavixseno romel es aris knolevshi da knolevshi matschorebeli badrize saubrop qelas gechotinebat badri tsikupashvili romelmats zalian zainteresso ram mitkhra chven vart tankze gazrdili baušebio es is taoba romelits ჩვენი მომავალი თაობა და თუ მას დღეს არ შეუწყეთ ხელი, ხვალ ჩვენ ძალიან ცუდი დღეებით გაგვითენდება. Ამიტომ ყველას, ვისაც ხელ გეწიფებად, ვისი ვალდებულებაც არის ის, რომ ასეთ ბავშვების ფსიქიკაზე ვიზრუნოთ და ვიმუშაოთ, დროზე ჩავერთოთ ამ საქმეში. Ჩვენ ყოველთვის მზად ვართ, ჩვენი შესაძლებლობით, ჩვენი კონტაქტებით თქვენს გვერდით ვიყოთ. Tavaria ertat șeuzlot da abaușebs gauțiot didi da. Tavaria aris axal. Chem laparakob tro saokupatsio khazi da es khazis am khazis gadmochocheba qovel tsuchi xteba, magram ra shedegebi dado tundats ai am 2008 tslis onma. Ram tsare Tavarian magaje chemi shvili nagmzi apetkda tavis saputar chven saputar baghshi khnavda. Mitsas da am dros apetkda nagmi apetkda da tlianat Rua ascolca pe cepșiac, ori tausiac, sami clapșiac, echlați clapși rua mukmed, de baisna veramu, vesi sa ascolca, și sunt cearcenilia. Dar clapși rua mukmed, de baisna armi, tliena tu cerebs clapsa mele, tliena. Po, nervsat, e bătam, ai ce ta hanuna e cu esru, a mukmed te si se vis clapi. Anu, ori ata sruați le zomi, șede gebi, cerchi de oameni, cearcenilia.
იყო კიდევ სამხედრო ოსპიტალში გორში 5 დღე იყო ჩემი შვილი. Და აი უფალს ძალიან ყარები ხარ, რომ აი ესე არ არსებობს ადამიანი, რომ ესე ზნაღვის საფეთქებაში გადარჩენილიყოს. უფალი ფაქტარა. ჩვენ ეკლესიური ოჯახი გვაქვს და ყოველთვის უფალს ვენდობთ ყველაფერში.